დილის 6 საათზე გავიგეთ, რომ მეტეოროლოგიური პირობების გამო ფრენა იქნება გადადებული 5 საათით. ამის შემდეგ განა 12 საათზეც გადაიდო ფრენა, ამჟამად ველოდებით 2 საათზე. გითხრის, რომ 10 საათისთვის გადაიდო რეგისტრაცია, იქნება 10 საათზე 12-ზე გაფრენება. მოведით და კიდევ არ იყოს სრული ინფორმაცია. ახლა ამ წუთში გამოაცხადეს, რომ ფრენა განახდება 2 საათზე.